ჩვენ დღეს წარმოგიდგენთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამის მონიტორინგის შედეგებს. მოგეხსენებათ, ქვეყანაში დასაქმება არის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე, თუ არა ნომერ პირველი პრობლემა ალბათ თითოეული მოქალაქისთვის, თუმცა კიდევ უფრო რთულად არის სიტუაცია და კიდევ უფრო დამატებითი ბარიერები აქვს, რა თქმა უნდა, დასაქმების თვალსაზრისით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. და ეს თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ. საუბარია იმაზე, რომ გარდა ვთქვათ იმისა, რომ არ არსებობს ვთქვათ სათანადო ბაზარი დასაქმებისთვის, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ექნება დამატებითი კარიერები ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით, თუნდაც ელემენტარულად ტრანსპორტის შენობების ადაპტირებასთან დაკავშირებით. თითქმის შეუძლებელია ხოლმე ღია კონკურსის წესით დასაქმება და როგორც წესი, როგორც ჩვენ ხედავთ, დასაქმების შემთხვევები ძირითადად ხდება მაშინ, როდესაც ამას კამპანიური ხასიათი აქვს, ან ცალკეული ტიპის თქვათ ინიციატივა არის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ხედავთ, რომ არსებობს სახელმწიფო პროგრამები ნამდვილად, რომელთა მიზანიც არის შეშმო პირთა დასაქმების ხელშეწყობა, შედეგები არის მინიმალური. რამოდენიმე ციფრი მინდა გითხრათ. მაგალითად, 2017 წლის მონაცემებით საჯარო სექტორში დასაქმებული იყო 46700 ადამიანზე მეტი, საიდანაც მხოლოდ 55 იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. ასევე ძალიან დაბალი არის შეშმო პირთა დასაქმების რაოდენ მაჩვენებელი კერძო სექტორში. 2017 წელს სახელმწიფო დასაქმების პროგრამის ფარგლებში დასაქმებული შეშმო პირთა რაოდენობა 10 ადამიანს შეადგენდა. თუმცა ასევე ჩვენმა მონიტორინგმა დაადგინა ის, რომ ეს დასაქმებაც არის ხოლმე ძალიან მოკლევადიანი, ანუ არ იძლევა სტაბილური დასაქმების შემთხვევები, შედარებით კიდევ უფრო ნაკლებია და ვითარებას უფრო მეტად ამძიმებს ის, რომ თუნდაც მოკლევადიანი დასაქმების შემთხვევაში სოციალური დახმარებები ოჯახს თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს ეკარგება და თუნდაც იმ მოტივაციასაც უკარგავს, რომ თუნდაც მოკლევადიანად დასაქმდეს პირი. ამ და სხვა მნიშვნელოვან შედეგებზე ისაუბრებს ჩემი კოლეგა რუსო, რომელიც უფრო დეტალურად მოგახსენებთ, თუ რა იყო ჩვენი მონიტორინგის ძირითადი დასკვნები და ვიტყვი ასევე იმას, რომ რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული რეკომენდაციები, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოს მთავრობასთან თუ ჯანდაცვის სამინისტროსთან და ყველა შესაბამის უწყებასთან მუშაობას. როგორც ქალბატონმა ნინომ უკვე აღნიშნა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის დასაქმება დღემდე საკმაოდ რჩება, საკმაოდ თუ გამოწვევად, ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფოს აქვს გარკვეული პოზიტიური ნაბიჯები გადადგმული ბოლო წლების განმავლობაში იმ კუთხით, რომ ხელი შეეწყოს შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმებას, ნამდვილად შედეგები ასახავს, რომ საჭიროებას ვერ პასუხობს ეს ღონისძიებები და შესაბამისად მათი ეფექტიანობა დგება კითხვის ნიშნის ქვეშ. აქედან გამომდინარე, ჩვენთან ზოგადი საქმიანობიდან გამომდინარე, შეხვედრებიდან გამომდინარე, რომლის ფარგლებშიც კომუნიკაცია გვაქვს თემთან და ასევე განცხადებებიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენთან შემოდის, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეგვესწავლა დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამების პრაქტიკაში განხორციელების შედეგები როგორია. ამიზნით ჩავატარეთ მონიტორინგი, რომელიც მოიცავდა არამხოლოდ კანონმდებლობის კვლევას, არამხოლოდ პროგრამების ანალიზს, ანუ არამხოლოდ სამაგიდო კვლევას ეგრეთ წოდებულს, არამედ გადავწყვიტეთ, რომ გავსაუბრებოდით თავად ბენეფიციარებს ამ პროგრამებისა, შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებს და ამისნით შეხვედრებიც გავმართეთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ შეხვედრების ფარგლებში მიღებული ინფორმაცია, რამაც უფრო ნათელი წარმოდგენა შეგვიქმნა რეალურად რა პრობლემები, რა ბარიერები არსებობს ქვეყანაში, რაც ხელს უშლის თუნდაც ამ პროგრამების ეფექტურობას, ან ზოგადად შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირთა შრომის უფლების ეფექტურად რეალიზებას. ვიცით, რომ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ზოგადად გარემოში არსებული ბარიერებიდან გამომდინარე
პრობლემას წარმოადგენს დასაქმება არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ სოფლიოში. მაჩვენებლებიც გვაქვს ჩვენ ამასთან დაკავშირებით მოყვანილი ანგარიშში. მაგალითად, გაეროს მაჩვენებლებით ნათელია, რომ განვითარებად ქვეყნებში შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირთა 80-90% დაუსაქმებელია, ხოლო ეგრეთ წოდებულ განვითარებულ ქვეყნებში შესაძლოა 50-60% შორის მერყეობდეს დაუსაქმებელ შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირთა მაჩვენებელი. და ცხადია, ეს რეალობა საქართველოს მოცემულობაშიც არის ასახული. ამიტომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ღონისძიებები, რომელსაც სახელმწიფო ამიმართულებით გეგმავს, კიდევ უფრო უნდა გაძლიერდეს. მე გადავალ მაშინ უშუალოდ ჩვენს კვლევაზე. მიზანი, როგორც უკვე მოგახსენეთ, იყო შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირთა შრომისა და დასაქმების უფლების რეალიზების შეფასება და ცხადია, ეს მოიცავდა უმეტესად შიდა საკანონმდებლო რეგულაციებისა და სახელმწიფო პროგრამების ანალიზს. ნუ ზოგადად ვიცით, რომ ძალიან ბევრი სხვა ფაქტორი არსებობს, რომელიც ამ უფლების რეალიზებაში შესაძლოა პრობლემურად გამოიხატოს, მაგრამ ჩვენი კვლევა მხოლოდ ფოკუსირდა შიდა საკანონმდებლო რეგულაციებისა და სახელმწიფო პროგრამების ანალიზზე. შესაბამისად, მონიტორინგის პროცესში გაანალიზდა ნორმატიული ბაზა, რომელიც აწესრიგებს ამ სფეროს. ცხადია, ჩვენ დავიწყეთ პირველ რიგში გაეროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენციით, რომელიც არის მთავარი სახელმძღვანელო დოკუმენტი ჩვენთვის ამ სფეროში და ასევე უნდა იყოს, რა თქმა უნდა, სახელმწიფოსთვისაც. ასევე გავაანალიზეთ საქართველოს ნორმატიული ბაზა, მათ შორის მთავრობის დადგენილებით დამტკიცებული სახელმწიფო პროგრამები, სხვა ანგარიშები, რომლებიც მომზადებული არის არასამთავრობო სექტორის, ან თუნდაც აკადემიური წრეების მიერ ამ თემასთან დაკავშირებით. ასევე სახელმწიფო უწყებებიდან გამოვითხოვეთ ინფორმაცია. ჩვენ ძირითადი სამიზნე ამ შემთხვევაში ცხადია იყო საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო და საჯარო სამართლის იურიდიული პირი სოციალური მომსახურების სააგენტო. როგორც უკვე გითხარით, გავმართეთ შეხვედრები ფოკუს ჯგუფებთან, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, სადაც გარდა ფოკუს ჯგუფებთან საუბრისა, ჩვენ დავარიკეთ სპეციალურად შემუშავებული კითხვარი და შემდგომ გავაანალიზეთ ამ კითხვარის შედეგები. და ასევე უკვე ბოლო ეტაპზე, როდესაც ჩვენ უკვე გვქონდა გარკვეული მონახაზი ჩვენი მონიტორინგის შედეგებისა, შევხვდით სოციალური მომსახურების სააგენტოს, დასაქმების პროგრამების დეპარტამენტს და მათთან კიდევ ერთხელ გავიარეთ საკითხები, რომელიც გამოიკვეთა, დავაზუსტეთ, ასე ვთქვათ, მათ შორის სტატისტიკური მონაცემებით. და ჩვენთვის სასიამოვნო იყო მის მოსმენა, რომ რეალურად სააგენტო ანტო ცხედავს გარკვეულ ხარვეზებს და აქვს მზაობა, რომ ამ ხარვეზების გამოსწორებისთვის იმუშაოს. ფოკუს ჯგუფების შეხვედრებზე გეტყვით მოკლედ. ჩვენ გვქონდა სულ 6 შეხვედრა, რომელშიც მონაწილეობას იღებდა 98 მონაწილე. აქ არის მოცემული მაჩვენებელი რეგიონების მიხედვით. ჩვენ გამართეთ ასეთ შეხვედრები თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, თელავში, ოზურგეთსა და ზუგდიდში. ეს არის დიდი ქალაქები, სადაც უკვე დანერგილი არის მხარდაჭერითი დასაქმების კონსულტანტის მომსახურება, სერვისი. და შესაბამისად, როდესაც ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია სოციალური მომსახურების სააგენტოდან, თუ რამდენმა პირმა ისარგებლა ამ სერვისით აღნიშნულ ქალაქებში, აღმოჩნდა, რომ ეს ქალაქები იყო ყველაზე დიდი მაჩვენებლით გამორჩეული და ამიტომ უფრო მნიშვნელოვანი იყო შეგვემოწმებინა, სადაც უფრო მეტ ადამიანს ჰქონდა ასეთი ტიპის სერვისი გაწეული, იქ რა მდგომარეობა გვაქვს. რაც შეეხება სახელმწიფო პროგრამებს, რომლებსაც ჩვენ ფოკუსირდით მონიტორინგის პროცესში, პრინციპში ეს არის ის პროგრამები, რომლებიც ემსახურება გარკვეულ წილად. არ არის ერთადერთი მიზანი, რა თქმა უნდა, არ არის ამ პროგრამების შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირთა დასაქმება, მაგრამ მათ შორის შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირებიც სამიზნე ჯგუფად მოიაზრებიან. პირველ რიგში ეს გახლავთ სოციალური რეაბილიტაცია და ბავშვზრუნვის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ყოველწლიურად მტკიცდება, ცხადია. შემდგომ ეს გახლავთ საქართველოს შრომის ბაზრის ფორმირების სახელმწიფო სტრატეგია და საქართველოს შრომის ბაზრის ფორმირების სახელმწიფო სტრატეგიის რეალიზაციის 2015-18 წლების სამოქმედო გეგმა, დასაქმების ხელშეწყობის მომსახურებათა განვითარების პროგრამა, სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული მომზადებელ გადამზადებისა და კვალიფიკაციის ამაღლების სახელმწიფო პროგრამა. უნდა აღნიშნოთ, რომ ჩვენი მონიტორინგის შედეგები ასახავს მხოლოდ 2017 წლის შედეგ მონაცემებს და 2018 წელს შესაძლოა ეხლა უკვე თითქმის 4 თვე გავიდა, გარკვეული ცვლილებები არის, რის რასთან დაკავშირებითაც სიამოვნებით მოვისმენთ, თქვა ჩვენ გვესწრება სოციალური მომსახურების სააგენტოდან წარმომადგენელი და მათ მოსაზრებებს, მაგრამ აქ რაც არის მოცემული, მხოლოდ 2017 წლის შედეგებს ასახავს და გვაქვს გარკვეული სტატისტიკა წინა წლებიდანაც შედარებისთვის, როგორი პროგრესი გვაქვს ან შეიძლება არ გვაქვს ამის გასაანალიზებლად.
რაც შეეხება პროგრამებით გათვალისწინებულ ღონისძიებებს, ჩვენ ყველაშიც გვიწერია, რომ გარკვეულწილად ის იდენტური ხასიათის არის, ანუ ხდება ღონისძიებები, რომლებიც ყველა პროგრამაში შეიძლება იყოს და დასახული, ასე ვთქვათ, მათი განხორციელება მიზნად და ჩვენც ცოტა ხანდახან რთული იყო გაგვემიჯნა იგივე შრომის ბაზრის მართვის საინფორმაციო სისტემის განვითარება, რომელიც პირველ ღონისძიებად არის აქ დასახული, რამდენიმე პროგრამაში გვხვდება. ვფიქრობთ, რომ კარგი იქნებოდა, რომ ასეთი გადაფარვა არ იყოს და თითოეულ პროგრამას რა მიზნები იყოს მკვეთრად გამიჯნული ერთმანეთისგან და უფრო ეფექტურიც იქნება ამ პროგრამების განხორციელება. ანუ მე ხლა აქ არ მაქვს დაყოფილი, ვთქვათ, პროგრამების მიხედვით, მაგრამ ზოგადად სამივე პროგრამა რა ღონისძიებებსაც ისახავს მიზნად, აი ესენი მაქვს ჩამოთვლილი მოცემულ სლაიდზე. Work.net.go.gr მოგვეხსენება ყველას, ეს არის შრომის ბაზრის მართვის საინფორმაციო სისტემა და მისი განვითარება, ადმინისტრირება და მონიტორინგი მიზნად აქვს დასახული ორ სახელმწიფო პროგრამას. ასევე ერთ-ერთი ღონისძიება, რომელიც ამ პროგრამებით არის გათვალისწინებული, ეს არის საშუამავლო მომსახურების გაწევა, განვითარება სამუშაოს მაძიებელსა და დამსაქმებელ შორის, ინდივიდუალური და ჯგუფური კონსულტირების განხორციელება. შემდგომი ღონისძიება არის პროფკონსულტირებისა და კარიერის დაგეგმის მომსახურების გაწევა, დასაქმების ფორუმების ორგანიზება, სამუშაოს მაძიებელთა მოთხოვნად პროფესიებში, პროფესიული მომზადება, გადამზადება. ასევე გათვალისწინებული არის სტაჟირების კომპონენტი, მხარდაჭერითი დასაქმების კონსულტანტთა ჯგუფის ფორმირება, სამუშაო ადგილების ადაპტირება და შრომის ანაზღაურების სუბსიდირება. ეს არის მნიშვნელოვანი კომპონენტები, რომელიც ცხადია, უნდა ემსახურებოდეს შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირების, როგორც ერთ-ერთი დაბალ კონკურენტუნარიანი ჯგუფის გაძლიერებას, თუმცა შემდეგ გვაქვს ჩვენ კვლევაში საუბარი იმაზე, რომ თითოეული კომპონენტის განხორციელების მხრივ დაფიქსირდა გარკვეული პრობლემები, ხარვეზები. ამავდროულად უნდა ითქვას, რომ ვთქვათ, არ არის გათვალისწინებული ის მექანიზმი ამ ღონისძიების გატარების შემდეგ, როგორ ხდება გრძელვადიანი შრომითი ურთიერთობის შენარჩუნებაზე ზრუნვა და დასაქმებულ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირთან. ზოგადი მაჩვენებელი სტატისტიკური, რომელიც ქალბატონმა ნინომაც ახსენა გარკვეულწილად, არის შემდეგი. 2016-2017 წლებში აღნიშნული პროგრამების ფარგლებში სულ დასაქმდა 164 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. ანუ აქ არის მოცემული მაჩვენებელი პროგრამების მიხედვით. 2016 წელს მაგალითად დასაქმების ხელშეწყობის მომსახურებათა განვითარების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში დასაქმდა 58 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, ხოლო სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული მომზადება, გადამზადებისა და კვალიფიკაციის ამაღლების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 10 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. რაც შეეხება 2017 წელს, დასაქმების ხელშეწყობის მომსახურებათა განვითარების სახელმწიფო პროგრამაში გვაქვს გარკვეული წინსვლა და 99 შეზღუდულ შეზღუდულ მქონე პირის დასაქმება მოხერხდა ამ პროგრამის გათვალისწინებული ღონისძიების გატარების შედეგად, ხოლო რაც შეეხება სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული მომზადება გადამზადების შედეგად, 4 შეზღუდულ შეზღუდულ მქონე პირის დასაქმება მოხერხდა. აქ არის უფრო ჩაშლილი სტატისტიკური მონაცემები წლების მიხედვით. და ცხადია, რომ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ გვაძლევს საფუძველს თქვათ, რომ საჭიროებას, არსებულ საჭიროებას აღნიშნული პროგრამებით გათვალისწინებული ღონისძიებები ვერ პასუხობს. და მოგახსენებთ რატომაც, დასაქმების პორტალ Work.net.go.gr-ზე 2015 წელს რეგისტრირებული იყო 1699 შეზღუდულ შეზღუდულ მქონე პირი. ანუ ამ პორტალზე მოგახსენებათ, რეგისტრირდებიან ის პირები, რომელთაც სურვილი აქვთ დასახლდნენ, ანუ სამუშაოს მაძიებლები არიან რეალურად. 2016 წელს მათი რაოდენობა 2475-მდე გაიზარდა და 2017 წელს 3500-ზე მეტი იყო. მაგრამ 2016-17 წლებში მონაცემები გვაჩვენებს, რომ მიუხედავად ასეთი დიდი მოთხოვნისა, მხოლოდ 161 ადამიანის დასახმება მოხერხდა სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში. რაც შეეხება შრომის ბაზაზე ინდივიდუალურ და ჯგუფური კონსულტაციების რაოდენობას, აქაც მოცემულია მაჩვენებელი, რომელიც ცხადყოფს, რომ რაოდენობა იზრდება წლიდან წლამდე, თუმცა საბოლოო ჯამში დასაქმების მაჩვენებელი აქაც დაბალი არის. შრომის ანაზღაურების სუბსიდირების კომპონენტი, რომელიც გარკვეულწილად სიახლე არის ამ პროგრამებში, არის მნიშვნელოვანი ბერკეტი და ჩვენ ფოკუს ჯგუფებში დროს მიღებული ინფორმაციის დროთაც გვიდასტურდება, რომ ეს არის კარგი მექანიზმი იმისა, რომ დაინტერესო დამსაქმებელი, ანუ სხვა დანარჩენ ღონისძიებებთან შედარებით ეს უფრო მუშაობს, ესე უხეშად რომ ვთქვათ. ჩვენ ფოკუს ჯგუფებს ესწრებოდნენ თავად
კონსულტანტები, დასაქმების კონსულტანტები და ისინი ამბობდნენ, რომ ამ მექანიზმს იყენებენ მას შემდეგ, რაც როდესაც უკვე ამოწურულია სხვა ღონისძიებები და ვერ მოხერხდა, თქვა დასაქმებლის დაინტერესება. რაც შეეხება სტატისტიკას, 2017 წლის ოქტომბრის მონაცემებით გვაქვს ჩვენ ეს ინფორმაცია. 17 ორგანიზაცია იყო დარეგისტრირებული სოციალური მომსახურების სააგენტოში, რომელიც მზად იყო ჩართულიყო მიმწოდებლად, სერვისის მიმწოდებლად და 53 შეზღუდულ შეზღუდვის მქონე პირის შრომის ანაზღაურების სუბსიდირება განხორციელდა 2017 წლის ოქტომბრის მონაცემებით. სუბსიდირების პერიოდის ამოწურვის შემდეგ კი 2016 წელს შრომით ხელშეკრულება გრძელვადიანი, ანუ შრომით ხელშეკრულებით დასაქმდა 11, ხოლო 2017 წელს 22 შეზღუდულ შეზღუდვის მქონე პირი. პროგრამის ამ კომპონენტის შესახებ მინდა ცოტა ვრცლად ვისაუბრო. მოგეხსენებათ, რომ ეს გულისხმობს შრომის ანაზღაურების ნახევარის სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდირებას, თუმცა რაოდენობა არ უნდა აღემატებოდეს 460 ლარს, ანუ 50%, მაგრამ არა უმეტეს 460 ლარისა. პროგრამის ფარგლებში 4 თვის განმავლობაში შესაძლებელი გაგრძელდეს სუბსიდირება სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა არ იყო შემთხვევები, ყოველ შემთხვევაში დაფიქსირდა მანამდე, როდესაც აი 4-თვიანი ვადის გასვლის შემდეგ, როდესაც სახელმწიფო უკვე მონაწილეობას წყვეტს ან შრომის ანაზღაურებაში, შრომითი ურთიერთობა აღარ გრძელდებოდა. მე როგორც ვიცი, სააგენტომ გარკვეული მექანიზმები შეიმუშავა იმისთვის, რომ ვთქვათ, უფრო უზრუნველყოს ამ ურთიერთობების გაგრძელება და გრძელვადიანი შრომ დასაქმება იყოს შესაძლებელი შეზღუდულ შეზღუდვის მქონე პირების და ალბათ ამაზე გვეტყვიან მოგვიანებით. რაც შეეხება მხარდაჭერითი დასაქმების მომსახურების მიმღებ პირთა რაოდენობას, 2016-17 წლებში აქ 519 ადამიანი დაფიქსირდა სერვისის მიმღებად. მათგან 42-ის დასაქმება მოხერხდა. მხარდაჭერითი დასაქმების მომსახურება გულისხმობს დასაქმების კონსულტანტთა კომუნიკაციას, როგორც დამსაქმებლებთან, ან მათ მოციებას, ბაზის შექმნას, ვინ არის მსაუბრის, ვინ გამოთქვამს მსაუბას, ასე ვთქვათ, რომ და საქმე შეზღუდულ შეზღუდვის მქონე პირი, ასევე ეს გულისხმობს დასაქმების სურვილის მქონე შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებთან კომუნიკაციას, მათი ეგრეთ წოდებული ანკეტის შედგენას, მონაცემთა ბაზის შექმნას და შემდეგ დასაქმების კონსულტანტის თავი ამოცანა არის, რომ მისი პროფესიული გამოცდილებიდან გამომდინარე, მისი კვალიფიკაციიდან გამომდინარე, შესაბამისი სამუშაო ადგილის მოძიებაში დაეხმაროს. კარგი არის ის, რომ 519 პირს უკვე გაეწია, ვთქვათ, 16-17 წლებში ასეთი მომსახურება, მაგრამ როგორც ხედავთ, მაჩვენებელი დასაქმებული პირებისა საკმაოდ დაბალია, 519-დან 42 საკმაოდ დაბალია. რა თქმა უნდა, აქ აუცილებლად უნდა აღინიშნოს არამხოლოდ, ვთქვათ, პროგრამის განმახორციელებლის, არამედ თავად კერძო სექტორის დასაქმებლის ნაკლები მზაობა, რომ დაასაქმო შეზღუდულ შეზღუდვის მქონე პირი, ნაკლები ინტერესი, რაზეც ასევე არის ძალიან ბევრი სამუშაო ჩასატარებელი, რომ მეტი მოტივაცია შეიქმნას დამსაქმებელს, რომ ვთქვათ, პროგრამით გათვალისწინებულ ღონისძიებებში მიიღოს მონაწილეობა და რეალურად არ კონდეს სტერეოტიპული დამოკიდებულება შეზღუდულ შეზღუდვის მქონე პირთა დასაქმებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება მესამე პროგრამას, ეს არის სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული მომზადება, გადამზადების და კვალიფიკაციის ამაღლების სახელმწიფო პროგრამა, მოკლედ კეთ ღონისძიებებს, რომელსაც ითვალისწინებს აღნიშნული პროგრამა. ეს ძირითადად არის სათავრიდანაც კარგად ჩანს, რომ პროფესიული მომზადების და კვალიფიკაციის ამაღლების ხელშეწყობა, რაც ერთის მხრივ მოკლევადიან პროფესიულ სწავლებას გულისხმობს, მეორეს მხრივ შესაძლოა სტაჟირების კომპონენტშიც გამოიხატოს, ოღონდ ეს სტაჟირებაც არის მინიმალური, თუმცა ანაზღაურებადი, 150 ლარის ოდენობით თვიურად, ხოლო პროფესიული მომზადებისთვის, შეზღუდულ შეზღუდვის მქონე პირებისთვის გათვალისწინებულია ვაუჩერის გაზრდილი რაოდენობა 1500 ლარის ოდენობით, გაზრდილი თანხა უფრო სწორად. ეს პროგრამა, მიუხედავად იმისა, რომ სოციალური მომსახურების სააგენტოს მხრიდან ხორციელდება, ასე ვთქვათ, ჩართული არის განათლების სამინისტროს იმ კუთხით, რომ მოკლევადიანი პროფესიული გადამზადების კურსები ტარდება პროფესიულ სასწავლებლებში, რომელიც განათლების სამინისტროს ქოლგის ქვეშ ფუნქციონირებს. რაც შეეხება სტატისტიკურ მონაცემებს, 15 წლიდან გვაქვს ჩვენ სტატისტიკური ინფორმაცია გამოთხოვილი, ნახეთ, რომ ზრდა გვაქვს რეალურად სახეზე.
თუ თქვა 2015 წელს 31 ადამიანი ჩაერთო ამ პროგრამაში, სტაჟირება გაიარა ორმა და დასაქმდა მხოლოდ ერთი. 2016 წელს უკვე 83 ადამიანი ჩაერთო, სტაჟირება გაიარა 22-მა, მხოლოდ დასაქმდა 10 ადამიანი. 2017 წელს 74 ადამიანი ჩაერთო პროგრამაში, სტაჟირება გაიარა 37-მა და დასაქმდა 11 ადამიანი. მაგრამ ხარვეზები აქაც გამოიკვეთა, იგივე სტაჟირების კომპონენტში, ან თუნდაც პროფესიული განათლების კომპონენტში, და ამაზეც გვექნება საუბარი ცოტა მოგვიანებით. პრინციპში უკვე გადავედით ხარვეზებზეც. მთავარი და მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ თვლით, რომ ხელს უშლის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა შრომის უფლების რეალიზებას და ადამიანების დასაქმებას, ეს რა თქმა უნდა არის მოუწესრიგებელი ნორმატიული ბაზა, რომელიც არ მოდის შესაბამისობაში გაეროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენციით დადგენილ სტანდარტებთან. როდესაც გავაანალიზეთ ნორმატიული ბაზა, ნახეთ, რომ ჩანაწერი, რომელიც ხვდება მთავარ საკანონმდებლო აქტებში, რომელიც შრომას და საქმეებას არეგულირებს, ეს გახლავთ საქართველოს შრომის კოდექსი და საჯარო სამსახურში შესაძლებს საქართველოს კანონი, ის შემოიფარგლება მხოლოდ მითითებით იმაზე, რომ დაუშვებელია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის დისკრიმინაცია, სწორედ შეზღუდული შესაძლებლობის ნიშნით, როგორც დასაქმების, ასევე წინა სახელშეკრულებო ურთიერთობის დროს. ეს იყო ძირითადი მოცემულობა, რაც ამ კანონებში შეხვდა. ამავდროულად ჩვენ ყველა ვიცით, რომ გვაქვს კანონი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სოციალური დაცვის შესახებ, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ უკვე მრავალი წელია არსებობს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ფორმალური და მას არც კი ვეყრდნობით, როცა რაღაც მონიტორინგს ვატარებთ თუ ჩვენი უფლებების განხორციელებისთვის რაღაც ადვოკატირების კამპანიას ვეწევთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ ეს კანონი არ მოქმედებს. თუმცა ამ კანონში საკმაოდ ისეთი ჩანაწერებია, რომის გამოყენებაც რეალურად ძალიან დაგვეხმარებოდა ჩვენი უფლებების დაცვაში. ის კი არა, იქ საუბარი არის იმაზე, რომ თითოეულ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირს შესაძლოა ყავდეს ასისტენტი შრომის დასაქმების ადგილზე. მაგრამ კანონის სტატუსიდან გამომდინარე, სამწუხაროდ ეს ფორმალობად რჩება და ამიტომ ქმედით მექანიზმს ვერ წარმოადგენს ჩვენთვის. შესაბამისად, ჩვენი მთავარი რეკომენდაციაც არის ის, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს კანონმდებლობის გადასინჯვა კონვენციის UNCRPD-ის სტანდარტებთან ჰარმონიზაციის მიზნით. რაც შეეხება სახელმწიფო პროგრამებს, უკვე ვთქვით, რომ ღონისძიებები არის ერთგვაროვანი და ეს არამხოლოდ ჩვენი სამაგიდო კვლევის შედეგად გამოიკვეთა, არამედ ფოკუსჯგუფების შეხვედრის დროსაც ძალიან ახლად გამოიკვეთა, რომ ადამიანები, რომლებიც იყვნენ ამ პროგრამების მონაწილეები, ვერ ასხოვდნენ ერთმანეთსგან, რომელ პროგრამაში იყვნენ ჩართული, რა იყო ამის მიზანი. ზოგიერთს არც კი ახსოვდა, ვთქვათ, სტაჟირება რომელ ორგანიზაციაში გაიარა, პროფესიული მომზადება ში როგორ ჩაერთო, აი სტანდარტებთან, უკაცრავად პროცედურებთან დაკავშირებით არ ქონდა სიღრმისეული ცოდნა და არ ქონდა გააზრებული მნიშვნელობა რა იყო ამის, ან რომელი პროგრამის ფარგლებში მიეწოდა ეს მომსახურება. ფიზიკური გარემოს მისაწვდომობა, რა თქმა უნდა, არის მთავარი ბარიერი არამხოლოდ შრომის უფლების რეალიზების, არამედ ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დამოუკიდებელი ცხოვრების კუთხით, ამის ქალბატონმა ნინომაც გააკეთა აქცენტი და ეს სახელდებოდა ყველა შეხვედრაზე ერთ-ერთ მთავარ პრობლემად. მოგეხსენებათ, რომ არ არის მისაწვდომი არც ინფრასტრუქტურა, არც საზოგადოებრივი ტრანსპორტი, შესაბამისად მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთ შემთხვევაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს თავაზობენ დასაქმებას, იმ ბარიერების გათვალისწინებით, რისი დაძლევაც მას უწევს დასაქმების ადგილზე მისვლამდე, ან თუნდაც თვითონ შრომის დასაქმების ადგილზე თავის ფუნქციების შესრულების დროს არც უღირს ასეთი დასაქმება, ამბობს, რომ შრომის ანაზღაურება იმისთვისაც კი არ ეყოფოდა, რომ თქვა, გადაადგილდეს დაქირავებული ტრანსპორტით და არასაზოგადოებრივი ტრანსპორტით და ზოგადად ძალიან ბევრ ბარიერს ქმნის ეს იგივე კოლექტივთან, ეგრეთ წოდებულთან, თანამშრომლებთან კომუნიკაციის დროსაც და რა თქმა უნდა, გონი რომ მოსადეგებაზე საუბარიც არ არის. ინფორმაციის მისაწვდომობაც გამოიკვეთა როგორც პრობლემა. როგორც უკვე ვთქვით, იმ ადამიანებსაც კი არ ქონდათ ზუსტი მონაცემ ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, თუ რას თავაზობს სახელმწიფო, ვინც უკვე ისარგებლობ პროგრამებით. ცხადია, ძალიან ბევრი იყო ისეთი, რომელსაც საერთოდ არ იცოდა პროგრამების არსებობის შესახებ, არ ქონდა ინფორმაცია. გვესწრებოდნენ ადამიანები, რომლებიც რეგიონშიც, მუნიციპალიტეტშიც აქტიურად მუშაობს დასაქმების მხარდაჭერის კონსულტანტი, თუმცა ამ ადამიანებმა რეალურად არ იცოდნენ ამ ადამიანის ფუნქცია. თვლიდნენ, რომ ის იყო სოციალური მომსახურების აგენტოს თანამშრომელი, მაგრამ არ იცოდნენ, რომ სწორედ დასაქმების მხარდაჭერა შედიოდა მის მოვალეობაში. შესაბამისად,
იმ შესაძლებლ შესაძლებს კონფერენცია ინფორმირებულობის დაბალი დონე არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რასაც მეტი ყურადღება უნდა დაეთმოს ასეთი პროგრამების დაგეგმვის დროს და შემდეგ განხორციელების დროს ცხადია. დისკრიმინაციული შრომის ბაზარი გამოიკვეთა ერთ-ერთ მთავარ პრობლემად, რაც იმას ნიშნავს, რომ დამსაქმებლის мотиваცია და საქმო შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირი არის საკმაოდ დაბალი. რა თქმა უნდა, ისინი თვლიან, რომ ეს მისთვის არის 17 ტვირთი. ცხადია, გონივრული მისადაგების უზრუნველყოფაზე აქ საუბარიც კი 17-ია, რადგან არ თვლიან ამას, არც არის პრინციპში კანონმდებლობით დღეს მოცემული ვალდებულობა კერძო დამსაქმებლისთვის, რომ გონივრულად მიუსადაგოს სამუშაო პირობები თუ სერვისი, რომელსაც აწვდის. ამიტომ ეს იყო ჩვენი განხილვის ძირითადი თემა, ერთ-ერთი ძირითადი თემა ფოკუს გრუპებთან შეხვედრის დროსაც და ჩვენ აქ კიდევ ერთხელ გვინდა ხაზი გაუსვათ იმას, რომ საჭირო არის, რომ გონივრული მისადაგებაზე უარი დისკრიმინაციის ერთ-ერთი ფორმად აღიარებული იყოს საქართველოს კანონმდებლობით და ამაზე ჩვენ აქტიურად მუშაობთ, რა თქმა უნდა. გაძლიერება საჭიროებს ზოგადად ცნობიერების ამაღლების კომპონენტი. აქ საუბარი არის არა მხოლოდ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებზე, არამედ ზოგადად საზოგადოებაზე, რომ მათ არასწორი შეხედულებები და სტერეოტიპული დამოკიდებულება შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირების მიმართ შეიცვალოს, მათი დასაქმების მიმართ შეიცვალოს. ჩვენ მყავდა მონაწილეები, რომლებიც ამბობდნენ, რომ იყო შემთხვევები, როდესაც დასაქმდნენ ერთ-ერთ კერძო ორგანიზაციაში და მიუხედავად იმისა, რომ მათ არ ქონდათ პრობლემები თავისი სამუშაო შესრულების მიმართულებით, საკმაოდ კარგად ართმევდნენ თავს, ასე ვთქვათ, მომხმარებელთან ურთიერთობა იყო პრობლემური და მათი პრეტენზიები ხშირ შემთხვევაში გამოწვეულიყო არა იმით, რომ რეალურად თავის მოვალეობას ვერ ასრულებდა დასაქმებული შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირი, არამედ იგრძნობოდა, რომ მათ ქონდათ რწმენა, რომ რადგან ეს არის შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირი, ის ვერ გაუწევდა სათანადო მომსახურებას იმ ორგანიზაციაში, სადაც დასაქმებული იყო და ეს იყო ძალიან სამწუხარო მოსასმენი და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს დამოკიდებულება ჯერ კიდევ მყარად გვაქვს სამწუხაროდ საზოგადოებაში. ასევე პრობლემად გამოიკვეთა საარსებო შემწეობის და სოციალური პაკეტის შეწყვეტის საკითხი. საარსებო შემწეობასთან მიმართებით ჩვენ ყველამ ვიცით, რომ კანონმდებლობით ფორმალურად არ გვაქვს, თქვათ, ჩანაწერი, რომ დასაქმების შემთხვევაში ავტომატურად უნდა შეუწყდეს საარსებო შემწეობა, თუმცა ვიცით, რომ როგორც კი მცირე შემოსავალი დაუფიქსირდება ადამიანს, რომელიც არის სიღარიბის სხვას მიმოყოფ ოჯახებთან მონაცემთა ერთიან ბაზაში, ამ შემთხვევაში მისი საქმე ხელახლა გადაისინჯება და მას უწყდება საარსებო შემწეობა. შესაბამისად, როდესაც შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირს არ აქვს მყარი გარანტია, რომ მისი დასაქმება იქნება გრძელვადიანი, რომ შესაძლოა ის, ვთქვათ, ერთ მშვენიერ დღეს დარჩეს ისე უმუშევარი, ამიტომ მას არც უღირს და ასეთ შემთხვევაში გარისკვა და არ უნდა, რომ დაკარგოს, ასე ვთქვათ, გარანტირებული, თუ მცირე, მაგრამ გარანტირებული სახელმწიფო შემწეობა და ეს არის დემოტივატორი ერთ-ერთი იმისთვის, რომ დასაქმდეს. ასევე პრობლემად რჩება კვლავ სოციალური პაკეტის შეწყვეტის საკითხი. ჩვენ ვიცით, რომ მთავრობის დადგენილება, რომელიც არეგულირებს ამ საკითხს, ადგენს, რომ საჯარო სამსახურში დასაქმების შემთხვევაში შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირის სოციალური პაკეტი უწყდება პირს, თუ ისა გარდა მკვეთრად და მხედველობის გამო მნიშვნელოვნად გამოხატული შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირის, ანუ აქ საუბარი არის მნიშვნელოვნად გამოხატულ ან ზომიერად გამოხატულ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებზე, რომელსაც ავტომატურად უწყდებათ საჯარო სამსახურში დასაქმების შემთხვევაში პაკეტი, სოციალური პაკეტი. ანუ აქაც ცოტა ბუნდოვანია ეს ჩანაწერი, იქ არის საუბარი იმაზე, რომ საჯარო საქმიანობის განხორციელება არის ამის საფუძველი, თუმცა ჩვენ დღესაც გვაქვს წარმოებაში საქმეები, სადაც თავისი არსით ამ ადამიანების საქმიანობა, მიუხედავად იმისა, რომ საბიუჯეტო ორგანიზაციაში მუშაობენ, არ შეიძლება ჩაითვალოს საჯარო საქმიანობის განხორციელებად, იმიტომ რომ შეიძლება ის იყოს შტატგარეშე დამხმარე მოსამსახურე, რომელიც საჯარო საქმიანობას ნამდვილად არ თულ შესაძლებლობის მქონე პირი დასაქმებულია რამდენიმე, ну, დაბალანაზღაურებად სამსახურში, მაგალითად 200 ლარიან სამსახურში, 200 ლარიანი ანაზღაურების სამსახურში. ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთისგან არის გათავისუფლებული და ერთი ხელფასის დაკვეთვისგან, ასე ვთქვათ, საშემოსავლოს, მაგრამ მეორესგან ეკვიტება ჩვეულებრივად, მე შეუძლია ცხადია ეს წლის ბოლოს შემოსავლების სამსახურში ამასთან დაკავშირებით მიმართოს და დაბრუნება მოითხოვოს უკან, მაგრამ ეს არის ბიუროკრატიული პროცესი, გაჭიანურებულია დროში და რეალურად არის პრობლემა
თანაც არ აქვთ მათ ინფორმაცია, რომ ამ მექანიზმის გამოყენება არის შესაძლებელი და როგორც წესი უბრალოდ ხო ანუ ესე თანხდებიან იმას, რომ დაეკვითოთ საშემოსავლო გადასახადი ამ ანაზღაურებიდან სამწუხაროდ. ცხადია, პრობლემა არის სათანადო განათლებისა და კვალიფიკაციის მიღება, რადგან ვიცით ის ბარიერები, რომლებიც გვხვდება განათლების მიღების დროს, ეს არის როგორც განათლების ყველა საფეხურზე, დაწყებითი, უკაცრავად ზოგადი, პროფესიული თუ უმაღლესი განათლება და შესაბამისად ეს ყველაფერი შედეგად იწვევს იმას, რომ არის დაბალ კონკურენტიანი შეზღუდულ შეზღუდულ ქონებირი, ვერ უწევს კონკურენციას ღია კონკურსის გზით, როგორც უკვე ჩვენ თქვით ერთხელ და აქედან გამომდინარე საკვალიფიკაციო მოთხოვნებით, რომლებიც ხშირად დადგენილი არის ვაკანსიისთვის, გარკვეულწილად არ ითვალისწინებს ამ მოცემულობას, განსაკუთრებით საჯარო სამსახურში. ვიცით, რომ ეს შეიძლება პოზიტიურ დისკრიმინაციად განვიხილოს, მაგრამ ისიც ვიცით, რომ პოზიტიურ დისკრიმინაციის გარკვეული ღონისძიებები, სანამ სრულად რეალიზება არ მოხდება ამ უფლების, სახელმწიფო მხრიდან არის დაშვებული იგივე კონვენციაში არის ამ დაკავშირებით ჩანაწერი. პრობლემას ასევე გამოიკვეთა ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან მხარდაჭერის ნაკლებობა. ეს არ მხოლოდ დასაქმების, არამედ ყველა მიმართულებით, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ თვითმმართველობის წარმომადგენლებს არ აქვთ სიღრმისეული ცოდნა და კომპეტენცია, როგორ უნდა დაგეგმონ მხარდაჭერის პროგრამები, რომ გრძელვადიან პრევენციულ პროგრამებზე უფრო უნდა გამახვილონ ყურადღება, არ აქვთ, რა თქმა უნდა, მიმღებლობა ამ საკითხის მიმართ და ამასთან დაკავშირებით საჭიროა მეტი კოორდინაცია ცენტრალურ ხელისუფლებასა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის, რომ გარკვეულწილად არ მოხდეს ან გადაფარვა პროგრამების გათვალისწინებული ღონისძიებებისა, ან მეტიც თქვათ გარკვეული მინიშნებები მიიღონ, როგორი ტიპის პროგრამები უფრო ეფექტური იქნებოდა ადგილობრივ თვითმმართველობის დონეზე დასაგეგმად. არასრულყოფილი სტატისტიკა ჩვენ ვცნახეთ, რომ არის პრობლემა და ეს დაასახელეს თავად ფოკუს ჯგუფების მონაწილეებმა ერთ-ერთ პრობლემად. ჩვენ უკვე აღვნიშნე, რომ დაგვჭირდა სტატისტიკის გადამოწმება, რომელსაც ვიღებდით წლის განმავლობაში ჯანდაცვის და სოციალური მომსახურების ჯანდაცვის სამინისტროს და სოციალური მომსახურების სააგენტოდან. რაღაც აცდენები იყო ამ წერილებს შორის და შემდეგ სააგენტოსთან კომუნიკაციით მოხერხდა ამ ინფორმაციის დაზუსტება. ჩვენ შეხვედრისთვისაც გვქონდა ამ საკითხებით საუბარი და გარკვეული რეკომენდაციები მაშინაც გავაცანით, რომ საჭირო არის სეგრეგირებული სტატისტიკის წარმოება, ერთის მხრივ ვინ მიმართა, შემდეგ ვინ დასაქმდა, მათ შორის რა ტიპის შეზღუდვის მქონე და ეს დაეხმარება პროგრამების უკეთ დაგეგმაში შემდგომში სააგენტოს. გარდა ამისა, ფოკუს ჯგუფის დროს დასახელდა ერთ-ერთი ეს საკითხი, რომ მაგალითად ერთი ადამიანი, რომელიც უშუალოდ იყო მონაწილე ფოკუს ჯგუფის, ამბობდა, რომ ერთ-ერთ სახელმწიფო უწყებაში 2016 წელს დასაქმებული იყო 4ჯერ მოკლევადიანი შრომით ხელშეკრულებით და 3ჯერ იყო 2017 წელს ასევე მოკლევადიანი შრომით ხელშეკრულებით დასაქმებული. მაგრამ ეს სახელმწიფო უწყება, როდესაც სტატისტიკას აწარმოებდა, განიხილავდა ამას არამხოლოდ არაროგორც ერთი პირის 7ჯერ მოკლევადიანი შრომით ურთიერთობით დასაქმებას, არამედ 7 დასაქმებულ შეზღუდულ მსქონე პირად. ცხადი, ამას რა ვერ ვენდობით, ხო? ანუ ეს ინფორმაცია არის ესე გამდის ხელოვნურად გაზრდილი და უფრო მეტი სიფრთხელია ამ დროს საჭირო. პრობლემა არის ასევე პროგრამების შემუშავების და განხორციელების მონიტორინგის პროცესში. შეზღუდული შეზღუდულ მსქონებით არასათანადო ჩართულობა, ეს არამხოლოდ პროგრამებს ეხება, არამედ ზოგადი პრობლემა არის სახელმწიფოში, როგორც ვიცით, მაგრამ ისიც ვიცით, რომ ჩართულობა დაგვეხმარება ჩვენ ყველას, რომ უფრო სწორად დავგეგმოთ ის ღონისძიებები, რომელსაც ამ ადამიანებისთვის ვახორციელებთ და მეტი ეფექტი, მეტი შედეგი გქონდეს. ასევე პროგრამის კომპონენტის ამოწურვის შემდეგ გრძელვადიანი შრომითი ურთიერთობის გაგრძელების საკითხი უკვე დავასახელე და კიდევ ერთხელ მინდა აქ ხაზი გაუსვა, რომ ამასთან დაკავშირებით სასურველი არის მეტი ყურადღების გამახვილება. დასაქმების კონსულტანტთა არასაკმარის რაოდენობაზე იყო საუბარი, ასევე არასაკმარის გეოგრაფიულ დაფარვაზე. ჩვენ ვიცით, რომ 11 დასაქმების კონსულტანტის დაქირავება იყო თავდაპირველად პროგრამით გათვალისწინებული, თუმცა ვერ მოხერხდა ყველა მათგანის შერჩევა და ცხადია, არსებულ საჭიროებას ვერ პასუხობს მათი რაოდენობა და მათ მიერ განხორციელებული საქმიანობა. და იმედი გვაქვს, რომ სააგენტო ამ მიმართულებით გადადგამს უფრო ეფექტურ ნაბიჯებს.
Programmis parglebshi organizebuli stavlebis khariskis kontroli qo ert-erti tema, razets printsipshi chven sagetostam shekhvedris dros dagvetakhnen tsarmodgenlebi, ak aris eset sakitkhi, rogorc uko vtkvit rom programmas akhortselebs sotsialomsakhurobis agento, magram es khortseldeba ganatlebis saministros dakomedebrebashi mqopi sots professiuli sastsareblebis bazaze. Amitom kharis stavlebis khariskis kontroli am shemtkhovashi romeli sakhmtsipo utsqebis prerogativa სადაც გამიჯნულიც არ არის და ამაზე მეტი კომუნიკაცია არის საჭირო ამ ორ სახელმწიფო უწყებას შორის, რადგანაც როგორც უკვე ვთქვი, ახლავე პროგრამის მოსარგებლეები ამბობენ, რომ ფორმალურ ხასიათს ატარებს ხშირად ეს სწავლება და აქედან გამომდინარე მათი ასე ვთქვათ, მოტივაციაც რომ ჩაერთონ ამ პროგრამებში საკმაოდ დაბალი არის. Და სოციალური რეაბილიტაცია და დასაქმების სოციალური რეაბილიტაცია და ბავშვისრული სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში დასაქმების ხელშეწყობის კომპონენტზეც უნდა ითქვას, აქ გათვალისწინებული არის ძალიან მცირე დოზით აღნიშნული კომპონენტი, რომ ფაქტურად არ ეფექტურად ვერ ემსახურება დასაქმების მიზანს. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ერთ-ერთ საწარმოში, რომელიც თქვათ სავარძლეტლების აწარმოებს, უნდა იყოს დასაქმებული შეზღუდულშეცვლის მქონე პირები 50%, მაგრამ ჩვენ როგორც გქონდა ინფორმაცია 2017 წლის დასაწყისში, მხოლოდ 7 ადამიანი იყო დასაქმებული შეზღუდულშეცვლის მქონე პირი და რეალურად ეს პროგრამა დასაქმების ხელშეწყობის მიზანს ნამდვილად ნაკლებად ემსახურება. და საჭირო არის თუ კი ეს თვით რომ არის დასაქმების ხელშეწყობა, მაშინ გაძლიერება ამ კომპონენტის. რეკომენდაციებიც ამ პრობლემებიდან გამომდინარეობს ცხადია, ჩვენ გვაქვს უფრო კონკრეტულადაც მოცემული, ვიდრე ამ სლაიდებზე არის. რა თქმა უნდა, კანონმდებლობის ჰარმონიზაცია არის პირველი რეკომენდაცია სახალხო დამცველისა, ასევე პროგრამების შემუშავების და განხორციელების პროცესში შეზღუდულშეცვლის მქონე პირთა ჩართულობა არის მთავარი რეკომენდაცია. გვინდა რომ დასაქმების სტიმულირებისთვის მეტი ღონისძიებები დაიგეგმოს, გარკვეული შეთავაზებებიც გვაქვს რეკომენდაციის სახით. ასევე სამუშაოს მაძიებელთა დასაქმებულ შეზღუდულშეცვლის მქონე პირთა მონაცემთა ბაზის სრულყოფა არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც დაგვეხმარებოდა პროგრამების უკეთ განხორციელებაში. საინფორმაციო კამპანიები ცნობიერების ამაღლებისა და სტიგმის დაძლევის მიზნით არის მნიშვნელოვანი წინაპირობა იმისთვის, რომ შრომის უფლების რეალიზება განხორციელდეს ეფექტურად და ასევე თითოეულ პროგრამასთან მიმართებით გვაქვს ცალკეული რეკომენდაციები, ეს დასაქმების კონსულტანტთა რაოდენობის გაზრდას, გეოგრაფიულ დაფარვასაც უკავშირდება, ასევე შრომითი ურთიერთობის გაგრძელების ეფექტური მექანიზმების შექმნას, ალტერნატიული კომუნიკაციების ფორმების გამოყენებას პროგრამების განხორციელების დროს, პროგრამებით გათვალისწინებული ხარისხის სწავლების ხარისხის კონტროლს და ასევე კონკურენტუალურობის ზრდისთვის მეტი ღონისძიების გატარებას.